Puta robaki ziz gakhma urebuli sakmi sakhali detalebi. Ramdenet sarts manua erterti ekspertizis samsa khuris daskna romelit zguram donadzis Amerikis shertebuli shtatebidan chamovida da rato modisis tsinaagmdegobashi FBI-is dasknastan romelit prokuraturas sakme sheudebs. Iqo tu ara gaqalbebuli gartselebuli spetsoperatsiis kadrebi da ra kavshiri aks robaki ziz sakmestan Irakli Okruashvils, Zura Badeishvils da Georgi Khviniashvils. Detalebi 20:30-chi. Ამე ბისაქმე კიდევ ერთი ბრალი ყოფილ მაღალჩინოსნებს და დაკავებული ყოფილი სამართალდამცველი. Როგორ აწამებდნენ ელბერტ კობერიძეს აღიარებითი ჩვენების მისაღება და ვინ იყვნენ დამკვეთები, რას ყობიან ბრალდებულის ოჯახის წევრები, ადვოკატი და თავად დაზარალებული. Რუსეთის ბრალდება თურქეთს და ამერიკის შეერთებული შტატების ბრალდება სირიას, ვინ ყიდულობს ნავთობს ტერორისტებისგან. Რა შემოსავალი აქვს ისლამურ სახელმწიფოს უკანონო ვაჭრობა და რას აკეთებს საერთაშორისო საზოგადოება მისთვის ფინანსური რესურსის შესაწყვეტად. ისლამური სახელმწიფოს ადამიანური რესურსი და ფინანსური წყაროები ნახეთ ქეთი ჩოხელის რეპორტაჟში. მონასტერში ნაპოვნი ბედნიერება, ნახეთ გიორგი მანჯავიძის საავტორო რეპორტაჟში. Საღამოშუდობის ეს 20:30-ია, გადაცემის მოსმენა FM 98.1-ზე და ერთზე რადიო უცნობის საშუალებითაც შეგიძლიათ. მე მაკაცინცაძე ვარ და ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. Რა ურთიერთობა ჰქონდა და აქვს შეწყალების კომისიის თავმჯდომარეებთან პარლამენტის ვიცე-სპიკერს და რა პასუხი აქვს ალეკო ელისაშვილის ბრალდებებზე? ბანანა კობახიძე ამბობს, რომ დეპუტატის მოვალეობა პატიმრების უფლებების დაცვაზე ზრუნვაა. განცხადების ავტორი ბანანა კობახიძე დღეს 20:30-ში. ალეკო ელისაშვილის ბრალდებები და ირმა ჭკადუას განცხადება შეწყალების კომისიის უნარობის შესახებ. Რის საფუძველზე აცხადებს ადვოკატი, რომ შეწყალების კომისია უნარო იყო? ადვოკატი ირმა ჭკადუ ასევე სტუმრად 20:30-ში. მანამდე კითხეს სხვა თემები. მთავარმა პროკურატურამ წამებისა და უკანონო აღკვეთის ფაქტზე ყოფილი მაღალჩინოსნები პასუხისგებაში მისცა. მათ შორის არის დათა ახალაია, გიორგი კალანდაძე, მეგის ქარდავა, რომან შამათავა და გიორგი სამუშია. მათ აფხაზეთში მცხოვრები ელბერტ კობერიძის წამებაში ედებათ ბრალი. როგორ შეხვდნენ ბრალდებულები მორიგ ბრალდებას და რა საქმეში ფიგურირებს დღეს დაკავებული სამუშია? რეზი ხუციშვილი არკვევდა. წამების ახალი საქმედან ნაცნობი გვარები თავდაცვის მინისტრის ყოფილ მოადგილეს დათა ახალაიას, გენერალური შტაბის უფროსის ყოფილ მოადგილეს გიორგი კალანდაძეს, სამხარეო პოლიციის დეპარტამენტის ყოფილ უფროს მეგის ქარდავას, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავარი სამმართველოს ყოფილ უფროს რომან შამათავას და სამეგრელო ზემოსვანეთის პოლიციის ყოფილ თანამშრომელს გიორგი სამუშიას ბრალი მოქალაქე ელბერტ კობერიძის წამებაში ედებათ. გამოძიების ინფორმაციით 2012 წლის 28 ივლისს ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე გალის რაიონში მცხოვრებ ელბერტ კობერიძეს უკანონო დაღუკვეთეს თავისუფლება. არარსებული ტერორისტული აქტის მომზადების აღიარების მოთხოვნით ელბერტ კობერიძეს დაუწყეს ცემა წამება, რომელიც გრძელდებოდა რამოდენიმე საათის განმავლობაში. Კერძოდ, მას არაერთხელ შეასხურეს მხუთავი აირი, გაგუდვის ინსცენირების მიზნით თავზე ჩამოაცვეს პოლიეთილენის პარკი და დააგდეს ძირს, წაქცეულს უმოწყალოდ ცემეს ფეხებითა და ხელკეტებით, ემუქრებოდნენ გაუპატიურებით, თავზე აჭერდნენ ფეხს და მიმართავდნენ ყველა ხერხს, რათა კობერიძეს რეალურად აღიქვა სიცოცხლის მოსპობის საფრთხე. გატაცების შემდეგ ელბერტ კობერიძის ადგილსამყოფელის დადგენას ოჯახი რამდენიმე კვირის განმავლობაში ცდილობდა, თუმცა უშედეგოდ. 2012 წლის 6 აგვისტოს კობერიძე უგონო მდგომარეობაში სამხედრო პოლიციის შენობიდან გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს, სადაც ის საწოლზე ხელბორკილით მიაბეს და კვალის დაფარვის მიზნით იმავე ჰოსპიტალში ელდარ მამალაძის სახელით დაარეგისტრირეს. 13 აგვისტოს კობერიძე ჰოსპიტალიდან ძველი თბილისის რაიონის ტერიტორიაზე გადაიყვანეს, სადაც ის პოლიციამ ნარკოტიკული საშუალების შენახვის ფაქტზე დააკავა. კობერიძის ადგილსამყოფელი უცნობი იყო ოჯახისთვის, რის გამოც მათ დასახმარებლად პოლიციას მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. არც ერთი სახელმწიფო ორგანო გატაცებული ელბერტ კობერიძის ადგილსამყოფელის შესახებ ინფორმაციას არ გასცემდა. ელბერტ კობერიძე ამჟამად აფხაზეთშია, ამ მიზეზით სატელევიზიო კომენტარს ვერ აკეთებს. სატელეფონო კომენტარში კი გატაცების დეტალებს იხსენებს. ბატონო ელბერტ, თქვენ ღამე გაგიტაცეს თუ გახსოვთ? დღე იყო დაახლოებით 4 საათი. რა ტერიტორიიდან გაგიტაცეს? ზუგდიდის აბანო რო არის, მდებარეობს იქ ტერიტორიიდან გამიტანა. 28
07-ში გამიტაცეს და 28, ეგრე 8 ოქტომბერს გამოვედი დაახლოებით 12 საათზე სასამართლოში. კობერიძის ადვოკატის მებრძოლი ჭკატუას ინფორმაციით კი მისი დაცვის ქვეშ მყოფი საბოლოოდ ერთ-ერთ საპატიმრო დაწესებულებაში იპოვეს, თუმცა მასთან შესვლის უფლებას რამდენიმე დღის განმავლობაში არ აძლევდნენ. ეს ნახე მივაკვლია ამას დანიის მერე სამხრობილეში. პირველად მიმავალდნენ, ამჯერდა 4 თუ 5 მისვლა იქა და მე მომცეს ნახვის უფლება. ოღონდ გამომიყვანე აქედა შეიგერემა ცოცხალიო. არაფერი არ მინდა მეტიოდა. მეზულებული გავხდი, მე მანამდე ფიქრობდი გამართლებაზე უნდა ვიბრძოლო მეტი. დათა ახალაია და მეგის ქარდავა მთავარი პროკურატურის მიერ იძებნებიან. გიორგი კალანდაძე უკრაინაში იმყოფება. რომან შამათავა სასჯელს ხურჩის ტერაქტის ორგანიზებისთვის სიხდის, მას კიდევ ორ საქმეზე აქვს ბრალი წაყენებული. გიორგი სამუშია კი დღეს დააკავეს და მოდულის შენობაში გადაიყვანეს. გიორგი სამუშია ბრალდებული იყო თავის დროზე და სასამართლომ გაამართლა, მათ შორის სააპელაციო სასამართლომას, თუმცა მაშინ დაემუქრნენ, რომ მას უკან შეაბრუნებდნენ, თუ ის ცრუჩვენებას არ მიცემდა დავით ახალაიას. ვინ იყო ეს ადამიანი? შამათავას გიგი კალანდაძის, მეგის ქარდავას, მე თუ არ მიცემდა ცრუჩვენებებს, მას უკან შეაბრუნებ ციხეში და ეს დანაპირები შეუსრულეს. პირდაპირ დევნა ამ ადამიანის, ჯერ კიდევ საბერძნეთ სასამართლომ დაადასტურა, რომ დათა ახალაიას მიმართ პოლიტიკური დევნა ხორციელდება, სწორედ ამიტომ ექსტრადირებაზე უარი უთხრა და ეს საქმეც არის სწორედ აი ამ დევნის გაგრძელება. ეს კადრები 2007 წელს არის გადაღებული, გაერთიანებული ოპოზიცია ზუგდიდში იმყოფებოდა. მეგის ქარდავა და ნაციონალური მოძრაობის წევრები მათ ფიზიკურად გაუსწორდნენ. ამ კადრებში დაკავებული გიორგი სამუშიაც ფიგურირებს ვიდეოში, ჩანს, რომ სამუშია ოპოზიციის აქტივისტებს ხელკეთით უსწორდება. წამებისა და თავისუფლების უკანონო აღკვეთის ბრალდებით დაკავებული გიორგი სამუშიას გვარი სამეგრელოში არაფორმალური შეიარაღებული დაჯგუფების გაწვრთნაშიც ფიგურირებდა. ელბერტ კობერიძის წამებისა და თავისუფლების უკანონო აღკვეთის ფაქტზე გამოძიებას მთავარი პროკურატურა აწარმოებს. საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 153 და 154 მუხლებით მიმდინარეობს, რაც სასჯელის ზომად 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბუტა რობაქიძის საქმის ახალი დეტალები. რობაქიძის ოჯახი ირაკლი ოქროაშვილის, გიორგი ღვინიაშვილის და კიდევ რამდენიმე ყოფილი მაღალჩინოსნის დასჯას ითხოვს. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ ფირის ექსპერტიზის შედეგი, რომელსაც ბრალდებულები ამერიკის შეერთებული შტატებიდან ელოდებოდნენ და რომელიც გავრცელებული ინფორმაციით FBI-ის დასკვნა იყო, სხვა ორგანიზაციის აღმოჩნდა. არის თუ არა სპეცოპერაციის ამსახველი 10 წუთიანი ფირი უწყვეტი? დეტალებს ბელა ზაქაიძე არკვევდა. ბუტა რობაქიძის საქმეზე ბრალი შესაძლოა კიდევ რამდენიმე ყოფილ მაღალჩინოსანს წაუყენონ. ამ ინფორმაციას პროკურატურაზე დაყრდნობით ბუტა რობაქიძის მამა ავრცელებს. პროკურორი გამოძიების ახალ დეტალებს არ აკონკრეტებს, თუმცა ამბობს, რომ სასამართლოს პარალელურად პროკურატურაში საქმის გამოძიება აქტიურად მიმდინარეობს. მოცემული საქმიდან გამოყოფილი არის სხვა სისხლის სამართლის საქმე, რომელიც გულისხმობს პოლიციის სხვა თანამშრომელთან მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებას, უფლებამოსილების გადამეტებას, ასევე იარაღებთან დაკავშირებით, რომლებიც შემთხვევის ადგილზე მოტანილი იქნა პოლიციის უცნობი თანამშრომლების მიერ გარკვეულ ეპიზოდებთან დაკავშირებით და ამ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. სამსაც გრძელდება გამოძიება ამ კუთხით. ვინიაშვილს გეტყვით, წერეთელს გეტყვით, ადეიშვილი, ოქროაშვილი, ესენი სულელა დასახელებული იქნება და ამის მოწმეები გამოყენებული. წერეთელი იყო მაშინ ირაკლი წერეთელი დიდუბე ჩუღურეთის პროკურორი. და ვინიაშვილი იცით რაც იყო რა და ადეიშვილი და ოქროაშვილი. ანუ ბრალს წაუყენებენ? რა თქმა უნდა, უნდა წაუყენონ ბრალი. მე მაქვს ინფორმაცია ერთი პროკურატურიდანაც და მეორე საქმეში არიან თვითონ ჩართული ესენი. ეს განცხადება სოსო რობაქიძემ თბილისის საქალაქო სასამართლოში გააკეთა, სადაც რობაქიძის საქმეში ბრალდებული შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნების პროცესი კიდევ ერთხელ გადაიდო. სასამართლოს ხდომის გადადების მიზეზი ამჯერად გურამ დონაძის ადვოკატის გამოუცხადებლობა გახდა. ჩემი ადვოკატი არ მომიდა, მაგრამ მე თანხმობა განვაცხადე, რომ ჩატარებულიყო ხდომა და მოსამართლე. არ ვიცი, ერთ-ერთ ადვოკატ შეუჩერდა უფლებამოსილებას. ბოლოს სასამართლო პროცესი რამდენიმე თვით კვლავ ბრალდებულების ადვოკატების შუამდგომლობით გადაიდო. ბრალდებულები ამერიკაში გაგზავნილი ფირის ექსპერტიზის შედეგებს ელოდებოდნენ. თავდაპირველად მათ განაცხადეს, რომ FBI-ის დასკვნა უკვე ჩამოუვიდათ, რომელთაც ფირის უწყვეტობა დასტურდებოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ იარაღი ჩადებული არ იყო. თუმცა აღმოჩნდა, რომ დასკვნა, რომელიც ამერიკიდან ჩამოვიდა, არა FBI-ის, არამედ სხვა ორგანიზაციის არის. ამერიკის შეერთებული შტატების, რუსეთის და ჩვენი სამხარეულის, სადაც
სამივე ქვეყნის სხვადასხვა დროს გაკეთებული დასკვნები წლის წვეთებით გვანან ერთმანეთს, რომ ფირი არ არის დამონტაჟებული. FBI-ის დასკვნა გვაქვს სამსახური ესე ამერიკიდან. ამერიკის თუ FBI-ის დასკვნა? ამერიკის თვითონ FBI-ში შედის, FBI ამ იმისგან აკეთებს დასკვნებს, ამ ექსპერტიზისგან, სადაც ჩვენ გავაკეთეთ ესენიც. წარმოდგენილია ფირი, სადაც ჩანს, რომ გაჩერების მომენტიდან ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც რობაკიტი ცოცხალი იყო და ამ ფირზე ჩანს, იმ მომენტიდან ვიდრე იარაღი აღმოჩნდა ავტომანქანაში, ფირი არის უწყვეტი, არანაირი მონტაჟის, არანაირი ზემოქმედების კვალი არ ეტყობა. შეიარაღებულები იყვნენ ბიჭები? რა თქმა უნდა, ბიჭებს ვერ ვიტყვი, მაგრამ შეიარაღებულები იყვნენ ეს მოქალაქეები და პიროვნებები. მაგალი ბაზურე, მოხედავ. პროკურატურის მტკიცებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილმა მაღალჩინოსნებმა 2004 წლის 24 ნოემბერს ბუტარობაკიძეს და მის მეგობრებს იარაღი ჩაუდეს. პროკურატურას აქვს FBI-ის დასკვნა, რომელშიც წერია, რომ ფირცხალავას მიერ პროკურატურისათვის წარდგენილი 10-წუთიანი ვიდეოფირი დამონტაჟებულია. რამდენიმე ხარის მოწვევები, რომლებიც ადასტურებენ იმ გარემოებას, რომ იარაღის დაფიქსირება მოხდა არაუშავოდ გარდაცვალების დროს და გასროლის დროს, რის შედეგადაც გარდაიცვალა ბუტარობაკიძე, არამედ მოგვიანებით დადგმული სცენარის შესაბამისად. FBI-ის დასკვნითაც არის მითითებული გარემოება, რომ ეს წარმოადგენს მონტაჟის შედეგად დამზადებულ ვიდეო ჩანაწერს. ბუტარობაკიძის და მის თანხლებ მეგობრებს ცეცხლის იარაღი 2004 წლის 23 ნოემბერს არ ქონიათ და შემდგომში პოლიციის თანამშრომლების მიერ მოხდა ამ იარაღის ჩადება მათ. ბუტარობაკიძის ოჯახი მოსამართლე დავით მგელიაშვილს პროცესის გაჭიანურებაში ადანაშაულებს. რატომ უნდა იდებოდეს? აქ არაფერი გამოსაძიებელი ამ საქმეში არ არის. ეს საზოგადოებისთვისაც ძალიან კარგად არის ცნობილი. ოქროშუსაც მიუძღვის საკმაოდ წვლილი ამ ყველაფერში. იმ მხრივ რო ის იყო მინისტრი და არც კი დაინტერესდა რა ხდებოდა და რა მოხდა და როდესაც გაიგო ძალიან კარგად დააფარა ხელი ამ ყველაფერს. ბუტარობაკიძის საქმეში ბრალდებულების პროცესი 11 იანვარს ბრალდების მოწმეების დაკითხვით განახლდება. ბრალდებულებს გირაო აქვთ შეფარდებული და საპატიმრო საქმეებისგან განსხვავებით კანონმდებლობით პროცესის სწრაფად დასრულება მოსამართლისათვის პრიორიტეტს არ წარმოადგენს. გურამ დონაძეს, ირაკლი ფირცხალავას, ზურაბ მიქაძეს, მამუკა გვაზავას და დავით იაშვილს ბრალად სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება ედებათ. პარლამენტმა 2016 წლის ბიუჯეტი დაამტკიცა. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის განხილვა საკანონმდებლო ორგანოში პოლიტიკური დებატების ფონზე შედგა. ოპოზიცია საბიუჯეტო პარამეტრებს აკრიტიკებს და ფინანსთა მინისტრს საპარლამენტო უმრავლესობის შეცდომაში შეყვანის მცდელობაში ადანაშაულებს. ქვეყნის მთავარი ფინანსისტიკი აცხადებს, რომ ბიუჯეტი სოციალურ, ინფრასტრუქტურულ და ჯანდაცვა განათლების სფეროებზეა ორიენტირებული. თორნიკე ხურციძე ჩაგვერთვება დეტალებით ქუთაისიდან. თორნიკე, მოგესალმები და გისმენთ. 83 ხმით 11-ის წინააღმდეგ სწორედ ამ შედეგით დასრულდა ცოტა ხნის წინ ბიუჯეტზე კენჭისყრა და პარლამენტმა ხმათა უმრავლესობით 2016 წლის ბიუჯეტი დაამტკიცა. თუმცა კენჭისყრამდე რამდენიმე საათიანი განხილვა ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა. საპარლამენტო ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ბიუჯეტი არ არის სოციალურად ორიენტირებული და ის ვერ პასუხობს ქვეყანაში არსებულ მთავარ ეკონომიკურ გამოწვევებს. ოპოზიცია ნოდარ ხადურს ბიუროკრატიული ხარჯების ნაწილშიც აკრიტიკებს. ბატონო და თქვენ ციფრებით როგორი მანიპულირებაც არ უნდა ჩაატაროთ, ამას რეალობაში დღეს მოსახლეობა გრძნობს. მითხარით, რამდენი პროცენტით შემცირდა თუნდაც წინაწელთან შედარებით ენერგეტიკაში ინვესტიციები? სად გაქრა ჯანდაცვაში კერძო ინვესტიციები? თუ ეხა არ ჩავთვლით ეს ბოლო აქტივობას, რომელიც ერთ-ერთმა სადაზღვეო კომპანიამ უნდა განახორციელოს. სად არის ინვესტიციები სოფლის მეურნეობაში? ამხელა თანხა იხარჯება სოფლის მეურნეობაში და მთლიანი შიდა პროდუქტის წილი მარტო 2014 რო ავიღოთ, ხო, 1.6% არის გაზრდილი სოფლის მეურნეობაში. სიღარიბეზე იყო აქ საუბარი, ბატონო, იგი გაჩერდა საუბრობდა რაღაც რომელიღაც წლები მოყავდა. სიღარიბის გასაკვირვებლად ყოფილი მოსახლეობის რაოდენობა 2011 წელს იყო 9.2%, ახლა არის 11.6%, ანუ თითქმის 12%. ანუ ამ ხრივაც გაუარესებული მდგომარეობა და არ არის საჭირო რაღაც 5 წელს წინასწარ რაღაც ციფრებზე საუბრები. რაიონებში იცით, სხვადასხვა პროექტებზე პრაქტიკულად ყველაზე ტარდება ტენდერები, მოქმედებს შესყიდვების კანონი, სადაც ამ კანონის მიხედვით, რომელიც თავისთავად დასახვეწია, როგორც წესი იმარჯვებენ ყველაზე დაბალი ფასის, ვინც მისცემს ჩაწერს ამა თუ იმ პროექტის განხორციელებაზე. მუდმივად არის ხოლმე ის თხოვნები, რომ რაიონებში დარჩეს ეს თანხები და ცენტრში არ წამოვიდეს. მაინც ვისურვებდი, რომ ეს ან კანონის ზალით,
მაგრამ თუ კანონი არ არის აუცილებელი, რაღაც ნორმატიული აქტით იყოს დარეგულირებული. ყველა მესამე ადამიანი დღეს საქართველოში არის ხელმოკლე და ეს არის დამსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმისო, თქვენს მიერ მოთხოვებულ ხალხს ერთი დაპირებაც კი არ შეუსრულეთ. დარწმუნებული ვარ, თქვენ ვერაფერს ვერ შეძლებთ. თქვენ უნდა დატოვოთ თანამდებობა და კი არ ითხოვდეთ ბიუჯეტის ხარდაჩერას. თქვენ თუ ამ ქვეყნის პატრიოტი ხართ და გაქვთ თავმოყარება, თქვენ უნდა მისცეთ შესაძლებლობა ადამიანებს უკეთესი დღე მოუტანონ ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა ამ პასუხისგებლობას ნამდვილად ხარს დაუჭერდით. ესე იგი, მუდმივად არის კრიტიკა ახალი სახელმწიფო ვალის აღებასთან დაკავშირებით. თვითმართია ნაციონალური მოძრაობას ბიუჯეტის საკუთარი ჯიბე ეღონათ და როგორც უნდა და ისე იყენებდნენ მას. ოჯახის წევრებისათვის, საყვარლებისათვის, ფოტოქსებისათვის, მასაჟისტებისათვის და რა ვიცი, დროშდარებისათვის, მოკლედ. და ეს როგორც იქნა მოისმო ჩვენთან და იქნებ კონკრეტულად ჩვენ მოსახლეობას განუმარტოთ, რომ ეს ახალი ვალი მხოლოდ მოსახლეობაზე არის ორიენტირებული და ჩვენი ხალხისათვის. მომავალი წლის ბიუჯეტი 2015-თან შედარებით 225 მილიონი ლარით არის გაზრდილი და ბიუჯეტმა 10 მილიარდ ლარს გადააჭარბა. ყველაზე მეტ დაფინანსებას განათლების სფერო მიიღებს, 975 მილიონი ლარი გაზრდილი, ასევე ჯანდაცვისა და ინფრასტრუქტურული სფეროების დაფინანსება. ცნობილია, რომ მომავალ წელს პენსია 20 ლარით გაიზრდება, ხოლო მაღალმთიანეთში მცხოვრები პენსიონერები კი 216 ლარს მიიღებენ. ბიუჯეტში გათვალისწინებულია 3%-იანი ეკონომიკური ზრდა. ოპონენტების შენიშნებს ფინანსთა მინისტრმა დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან უპასუხა. 2016 წლის პროგნოზი რამდენად რეალისტურია? იყო ანალოგიური შეკითხვები სხვა პარლამენტის წევრებისგანაც. მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ოქტომბერში უკვე 3%-იანია ეკონომიკური ზრდა, რომელიც ჩვენ გვაქვს წინასწარი გათვლებით, და ყველა ის მოლოდინი, რომელიც ჩვენ გვაქვს, მათ შორის ინვესტიციებთან დაკავშირებით, იძლევა იმის შესაძლებლობას, სრულად იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მიღწეული იყოს ეს მაკროეკონომიკური პარამეტრები. 20 მილიონი ლარი არის სპეციალური ფონდი, რომელიც მოხმარდება მთაში ინფრასტრუქტურის განვითარებას. გარდა ამისა, დაახლოებით 20 მილიონი ლარი არის თანხა, რომელიც გარკვეულ სოციალურ შეღავათებს მოხმარდება მაღალმთიან რეგიონებში. მე უკვე გითხარით, რომ 216 ლარამდე გაიზრდება პენსია, გაიზრდება მომავალმთიან რეგიონებში, ასევე გაიზრდება მასწავლებლების, ექიმების და ექთნების შრომის ანაზღაურება. და რას მოხმარდება ახალი ვალი? ერთი უკვე გითხარით, რასაც მოხმარდება. მეორე მოხმარდება ქვეყნის განვითარებას, მოსახლეობის შესაძლებლობების განვითარებას, ძირითადი ნაწილი მოხმარდება ინფრასტრუქტურის განვითარებას. გითხარით, რომ 2012 წელთან შედარებით მინისტრების და მოადგილეების ხელფასი შრომის ანაზღაურება ჯამში არის შემცირებული. ხოლო თუ რამე გაზრდილია, გაზრდილია ჯარისკაცების, პოლიციელების და რიგითი თანამშრომლების. მინისტრების და მოადგილეების შრომის ანაზღაურება არის შემცირებული საშუალოდ 10-20%-ით. 2016 წლის ბიუჯეტში 50 მილიონი ლარით განისაზღვრა მთავრობის სარეზერვო ფონდი, პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი კი 5 მილიონი ლარით. მადლობთ, თორნიკე ხურციძე საუბრობდა და გვერთულობდა საკანონმდებლო ორგანოდან. ახლა კი თბილისის ბიუჯეტი 2016 წლის ბიუჯეტის პროექტის შესწორებული ვარიანტი საკრებულოში უკვე შევიდა. უმცირესობის წევრები აცხადებენ, რომ თბილისის მომავალი წლის ბიუჯეტი კვლავ ხარვეზიანია. გენო სიყმაშვილის მენდა დედაქალაქის მთავრობისა და საკრებულოს დეპუტატების შეფასებებს. გენო, მოგესალმები და გისმენთ. თბილისის მერის განცხადებით საკრებულოდან გადაგზავნილი შენიშნების უმრავლესობა შეძლებისდაგვარად გაითვალისწინა და ფინანსები თავიდან გადაანაწილა. ასე მაგალითად 271 მილიონი ლარამდე გაიზარდა ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება, ასევე გზების შეკეთება, ბინათმშენებლობა და ავარიული სახლების გამაგრება. განათლების პროექტები და სასწრაფო სამედიცინო დახმარება ის სეგმენტებია, რომელთაც ბიუჯეტის 13 ნოემბრის პროექტთან შედარებით გაზრდილი აქვს დაფინანსება. დავით ნარვანია მისის განაცხადა, რომ მომავალ წელს 7 მეტრო სადგური გარემონტდება, რეაბილიტაცია ჩაუტარდება ვაკის პარკისა და კუსტმის დამაკავშირებელ საბაგიროსა და აღმაშენებლის გამზირს, მარჯანიშვილის მეტროდან ზალბრუკენის მოედნამდე და განახლდება მუნიციპალური ავტოტრანსპორტი. 13 ნოემბრის ვარიანტთან შედარებით გაიზარდა ისეთი პროექტების დაფინანსება, როგორიც არის გზების მოვლაშეკეთება რაიონებში 2.600.000 ლარით, ბინათმშენებლობა და ავარიული სახლების გამაგრების ღონისძიებები 3 მილიონი ლარით, ხოლო კეთილმოწყობის ღონისძიებები რაიონებში გაიზარდა ასევე 4 მილიონი ლარით. დაზუსტებული პროექტი თავდაპირველ ვარიანტთან შედარებით შემცირდა
თბილისის მერიის ადმინისტრაციის, საქალაქო სამსახურების და რაიონის გამგეობებში შრომის ანაზღაურების ფონდის მოცულობა 1.500.000 ლარით, ისევე როგორც შემცირდა სამივლინებო ხარჯები 230.000 ლარით. დღევანდელ ბრიფინგზე დავით ნარვანიამ ასევე განაცხადა, რომ ბიუჯეტის ახალ ვარიანტში მერიის თანამშრომლების სახელფასო ფონდი არის შემცირებული. თუმცა ეს ერთ-ერთი სეგმენტია, რაზეც მას საკრებულოს უმცირესობის წევრები უკვე ედავებიან. ირაკლი აბესაძის თქმით, სახელფასო ფონდი მცირედით მართლაც შემცირებულია, თუმცა წინა წელთან შედარებით მაინც გაზრდილია. თამარ ცინცაბაძე კი ამბობს, რომ ამ ბიუჯეტით დედაქალაქის დიდი ნაწილი უყურადღებოდაა დარჩენილი. პროექტის თავდაპირველ ვერსიასთან შედარებით შესწორებული ვარიანტით გამოფილია საკრებულოს უმრავლესობა. რაც შეიძლებოდა, ყველაფერი იქნა მაქსიმალურად ასე ვთქვათ გათვალისწინებული. მაგრამ პროცესი თქვა ცვლილებებისაში და რაღაცა გარკვეული რესურსების მოძიება, ეს არ დამთავრებულა და სწორედ ეს ორი კვირა არის სწორედ აქეთკენ მიმართული, რომ მაქსიმალურად მოხდეს ხაზი მინდა გაუსვა, მაქსიმალურად მოხდეს, კიდევ უფრო დაზუსტება მთელი მოხდეს. შემცირებული არის საგზაო საფარის მოწესრიგების თანხები 7 მილიონი ლარით, 4 მილიონი ლარით შემცირებულია ბინადმსაკუთრეთა ამხანაგობების პროგრამები, გაორმაგებულია და 3 მილიონი ლარით დაფინანსდება მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი, მარგიშვილის ასე ვთქვათ ცენტრი, რომლის მიერ განხორციელებული არც ერთი პროექტი ჯერ საზოგადოებას არ უნახავს. ასახული არის ნამდვილად და გათვალისწინებული მთელი რიგი იმ შენიშნებისა, რომელიც ჩვენს მიერ იქნა წარდგენილი, მაგრამ ჩვენ რასაც ვითხოვდით და რასაც გვინდოდა, რომ გაემახვილებინა მერიას ყურადღება, როგორც წინა წელს, ისე ეხლა, გახლავთ ის, რომ სხვადასხვა ერთი და იგივე ტიპის სამუშაოს ერთეულზე არის სხვადასხვა თანხა რაიონების მიხედვით გამოყოფილი. თითქმის ყველა სამსახურის შრომის ანაზღაურება მოიმატა. მართალია შემცირდა პირველ პროექტში წარმოდგენილ ხარჯებთან მიმართებაში, მაგრამ გაზრდილია მაინც წინა წელთან შედარებით. უმრავლესობა ვარაუდობს, რომ შესაძლებელია შესწორებები დედაქალაქის მთავარ საფინანსო დოკუმენტში კიდევ შევიდეს. უმცირესობა კი უკვე აცხადებს, რომ კენჭისყრაზე ბიუჯეტს მხარს არ დაუჭერს. მადლო, პირდაპირ ეთერში გენოცი ყმაშვილი საუბრობდა და ამ წუთებში სიღნაღის ცენტრში ხანძარია. ჩვენი 2030-ის გადამღები ჯგუფი ადგილზე იმყოფება და სატელეფონო ხაზია ჩვენი კორესპონდენტი ნინუცა კახნიაური, რომელიც ადგილზე არსებულ ვითარებას და ბოლო ინფორმაციას გაგაცნობ. ნინუცა, მოგესალმები და გისმენთ. მოგესალმებით, მაგა კადრები, რომელიც ჩვენ მოგაწოდეთ მობილური ტელეფონით არის გადაღებული, რადგან ხანძარს შემთხვევით შევესწარით. ხანძრის გამომწვევი მიზეზები უცნობი ამ წუთებში ადგილზე. ოთხი სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადა მუშაობს. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ 20 წუთის დაგვიანებით მოვიდა აქ სამაშველო სამსახურის ორი ბრიგადა და მათ ვერ მოახერხეს ხანძრის საქმობა, როგორც ამბობენ ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია, თუმცა მოგვიანებით გაირკვევა. სახლები დაახლოებით 3 სახლი უკვე ბოლომდე დამწვარია, მსხვერპლი არ არის, რაც ყველაზე კარგია. ამ წუთებში ალბათ უკვე მოახერხებენ სამაშველო სამსახურის ბრიგადები, აქტიურად მუშაობენ, აქ ადგილზე უამრავი ადამიანია და ხანძარი ნელ-ნელა ალბათ ჩაწერება. მოსახლეობა ამბობს, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რეკავდნენ 112-ში, თუმცა მიზეზზე უგნებოდნენ, რომ სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადები ადგილზე არ იყვნენ. რამაც გამოიწვია ეს ყოველივე, რომ ეს სახლიდან თავიდან კეირა გაჩნდა ერთ სახლში და ამ წუთებში უკვე 3 სახლი თავიდან ბოლომდე. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები თუ გამოჩნდნენ ინუცა შემთხვევის ადგილზე? ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ ჩანდნენ ადგილზე, როგორც მოსახლეობა აღნიშნავს, გამგეობაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდნენ, რომ დაკავშირებოდნენ გამგეობის პრესამსახურს, ასევე გამგებელს, თუმცა როგორც ამბობენ, ტელეფონს არავინ პასუხობდა. ამ წუთებში უკვე ძალიან ბევრი ადამიანია აქ სიღნაღის ცენტრში თავმოყრილი. ასევე სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებმა გამოაცხადეს, რომ მოსახლეობა უკანა მხარეს გადასულიყო, რადგან აქ უკვე საფრთხე ძალიან დიდი იყო და აქედან გამომდინარე დაზუსტებით არ შემიძლია გითხრა, იმყოფებიან თუ არა ადგილზე გამგეობის. ნინუცა, ეს კადრები გარკვეული დროის წინ არის გადაღებული, უფრო კონკრეტულად დასასრულისკენ რომ წავიდე და გითხრათ რა ვითარება ამ დროისთვის მოხდა თუ არა ხანძრის ლოკალიზება. ხანძრის ლოკალიზება ამ წუთებში არ მოხერხებულა. ამ წუთებში სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები ცდილობენ, რომ ხანძარი ჩააქროს.
მადლობ ნინოცა კახნიაური სიღნაღის ცენტრიდან გვერდობოდა სადაც ამწუთებში ხანძარია და მას მოვლენათა განვითარების შესაბამისად დაუბრუნდებით ადგილზე რჩება 2030-ის გადამღების ჯგუფი და დღეს კიდევ ერთი თემა პატრიარქს არავის ფუნქცია არ სჭირდება პრემიერი პატრიარქისთვის შეწყალების უფლების მინიჭების საკითხს მთავრობის ხდომაზე კიდევ ერთხელ გამოეხმაურა თამარ წიკლაური ადევნებდა თვალს მთავრობის ხდომას და დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში გიამბობთ თამარ მოგესალმებით და გისმენთ საღამოშიდობისა. არავინ აპირებს კანონისა და კონსტიტუციის შეცვლას. პატიმართა შეწყალების პროცესი კი დარეგულირებულია. ეს არის მხოლოდ მცირე ფრაგმენტი პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადებიდან, რომლითაც ირაკლი ღარიბაშვილი იმ კრიტიკას გამოეხმაურა, რომელიც პატიმრების შეწყალების პროცესში პატრიარქის როლზე თავად ილია მეორის სურვილს მოჰყვა. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ შეწყალების კომისიაში საპატრიარქოს წარმომადგენელი უკვე არის, რაც იმას ნიშნავს, რომ საპატრიარქო პატიმართა შეწყალების პროცესში უკვე ჩართულია. მთავრობა კი ამ მართულებით დამატებით ცვლილებებს არ გეკმავს. საუბარი იყო პატრიარქის ჩართულობის გაზრდაზე ამ პროცესში, რასაც ქვია შეწყალების პროცესი. მე აქვე იმაზეც მივანიშნე, რომ ეს საკითხი არის დარეგულირებული კონსტიტუციით. არავინ არ აპირებდა იქ, მე მგონი, ყველამ კარგად გავიგეთ. და სამწუხაროდ მოუწია შემდეგ უკვე საპატრიარქოს გაკეთება, განმარტების, რომ არავინ არ ითხოვდა არც კანონის შეცვლას, არაფერს. მითუმეტეს არც კონსტიტუციის შეცვლას. ბაღებსა და სკოლებში კვების უსაფრთხოების ზომების მაქსიმალური გამკაცრება ეს კიდევ ერთი თემაა, რომელიც მთავრობის ხდომაზე განიხილეს. სწორედ ამ საკითხით გახსნა მთავრობის ხდომა ირაკლი ღარიბაშვილმა. განათლებისა და სოფლის მეურნეობის მინისტრებს კი პროცესის კონტროლი დაავალა და დარღვევების შემთხვევაში მკაცრი რეაგირებისკენ მოუწოდა. მთავრობის ხდომაზევე გაირკვა, რომ ბაღებსა და სკოლებში კვების ობიექტების პრობლემის მოგვარების მიზნით ჯანდაცვის სამინისტროს უკვე აქვს შემუშავებული კონკრეტული სამოქმედო გეგმა, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა. ჩვენ უნდა მაქსიმალურად გავამკაცროთ უსაფრთხოების ზომები, რომ არც ერთი სკოლა არ დარჩეს შემოწმების გარეშე და ეს საკითხი პირადად ბატონ უთარს აქვს კონტროლზე აყვანილი. ჩვენ გვინდა, რომ მაქსიმალურად მკაცრი იყოს ზომები. თუ რომელიმე სკოლაში იქნება ეს კვების რაციონის დარღვევა, კვების ჰიგიენის დარღვევა, უნდა იყოს რა თქმა უნდა მაქსიმალურად მკაცრი ზომები მიღებული. პირველი პრობლემა გახლდათ ინფრასტრუქტურა ბუნებრივია და რა თქმა უნდა ეს ჰიგიენური პირობები და ნორმები, რომლის დაცვაც აუცილებელი იყო. ასევე სასმელი წყალი, ამ მიმართულებით ჩვენ უკვე გვაქვს სამოქმედო გეგმა და მომდევნო წლის დასაწყისიდან დაიწყება პროექტის განხორციელება სასმელი წყლის, ესე ვთქვათ, პრობლემის მოგვარების კუთხით. მარტო კონტროლის გამკაცრება ამ შემთხვევაში არ მოგცემ შედეგს, თუ ძირეულად არ შეიცვალა ის მიდგომა, რომელიც სახელმწიფოს აქვს. ნამდვილად აქ შეცვლილია ვითარება, არსებობს უკვე ახალი სტანდარტი, არსებობს შესაბამისი სამოქმედო გეგმა, როგორ უნდა ვიმუშაოთ და რაც მთავარია, დავიწყეთ ამაზე მუშაობა. კიდევ ერთ სიახლეზე მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ თავდაცვის მინისტრის მოადგილე მისაუბრა. ირკვევა, რომ 2018 წლისთვის ამერიკული მხარე 50 მილიონიანი გრანტის ფარგლებში საქართველოს ორ ახალ ვერტფრენს გადმოსცემს. ვერტფრენების ჯამური ღირებულება კი 18 მილიონი ამერიკული დოლარია. მთავრობა მოიწონა ორი სამხედრო ვერტფრენის ამერიკის მხრიდან გადმოცემის საკითხი, რომელიც 50 მილიონი გრანტის ფარგლებში გადმოგცემს ამერიკა. ამ ორი ვერტფრენის ღირებულება არის 18 მილიონ 500 000 ასში დოლარი. ვერტფრენები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია უკვე ამერიკული ვერტფრენები, ჰიროკეტიზები ამ ტიპის, ოღონდ უფრო გაუმჯობესებული ვარიანტი. დღესვე ირაკლი ღარიბაშვილი გამოვიდა ინიციატივით, რომ 11 დეკემბერი მთის საერთაშორისო დღედ დაწესდეს. მადლობ პირდაპირ ეთერში თამარ წიკლაური საუბრობდა. ვინყიდულობს ისლამური სახელმწიფოსგან ნავთობს. ტერორისტები შავე ოქროთი ძირითადად ბაშარ ალ-ასადის მთავრობასთან ვაჭრობენ, თუმცა ნავთობის ტრანსპორტირება ქურთების კონტროლირებულ ტერიტორიასა და ასევე თურქეთში ცხდება. ამ ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრის მოადგილე ტერორიზმისა და ფინანსური დაზვერვის საკითხებში ადამ შუბინი ავრცელებს. რაოდენობის შემოსავალს იღებს ისლამური სახელმწიფო ნავთობის უკანონო ვაჭრობა და რას აკეთებს საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებისთვის ფინანსური შემოსავლის გადასაკეტად. ჩოხელი არ გვავდა დეტალებს.
now the wealthiest terror. Islamuri სახელმწიფოს განავთობის უმეტეს ნაწილს ბაშარ ასადის მთავრობა ყიდულობს. ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის წარმომადგენელმა ადამ შუბინმა გააკეთა. შესაძლებელია თქვენთვის გასაოცარი აღმოჩნდეს, მაგრამ სწორედ ასადის რეჟიმი არის ისლამური სახელმწიფოს ნავთობის მთავარი მყიდველი. ფაქტია, რომ ორი მხარე ერთმანეთთან ღია შეიარაღებულ დაპირისპირებაში იმყოფება, ვინაიდან ორივეს აქვს ის, რაც მათთვის სასურველია. ერთ მხარეს არის ნავთობი, ხოლო მეორეს აქვს ფული. ადამ შუბინი ასევე ამბობს, რომ ისლამური სახელმწიფოს ნავთობის ტრანსპორტირება ქურთების მიერ კონტროლირებად ტერიტორიასა და თურქეთში ცხდება. ჯიჰადისტებისგან შავი ოქროს შეძენაში პირადად თურქეთის პრეზიდენტს და მის ოჯახს ადანაშაულებს რუსეთი. რეჯიპ ტაიპ ერდოღანი კი მოსკოვს მტკიცებულებების წარდგენას თხოვს და ტერორისტებთან ვაჭრობაში თავად რუსეთის ხელისუფლებას დებს ბრალს. არავის აქვს უფლება დაადანაშაულოს თურქეთი დაეშისგან ნავთობის შეძენაში. თურქეთს არ დაუკარგავს ღირებულებები, რომ ტერორისტული ორგანიზაციისგან ნავთობი იყიდო. თურქეთი სირიასა და ერაყში მოპარული ნავთობის მთავარი მყიდველია. ჩვენ მიერ მოპოვებული ინფორმაციით, ქვეყნის უმაღლესი ხელმძღვანელობა, პრეზიდენტი ერდოღანი და მისი ოჯახი ჩართულია კრიმინალურ ბიზნესში. ტერორისტული დაჯგუფებისგან ნავთობის შეძენას ყველა კატეგორიულად უარყოფს. თუმცა ფაქტია, ნავთობით ვაჭრობა ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი შემოსავალია. ყოველთვიურად ისლამისტები 40 მილიონი დოლარის ღირებულების ნავთობს ყიდიან. ისლამური სახელმწიფოს შემოსავლის ორი მთავარი წყაროა ნავთობით ვაჭრობა და მის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის გადასახადები. საერთაშორისო კოალიცია და რუსეთიც აცხადებენ, რომ ბოლო პერიოდში ავიაიერიშები მიმართულია ისლამისტების სანავთობო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. ინტენსიური დაბომბვის მიუხედავად, რუსეთის თავდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ სირიაში ისლამური სახელმწიფოს გავლენის ზონა გაიზარდა. რუსეთი მეორე ფრონტის გახსნასაც არ გამორიცხავს. ისლამური სახელმწიფოს გავლენის ზონა ფართოვდება. მებრძოლებმა დაიკავეს სირიის ტერიტორიის 70%-მდე. ტერორისტების რაოდენობა 60,000-ს აღწევს. არსებობს მათი მოქმედების ცენტრალურ აზიასა და კავკასიაში გადატანის საფრთხე. პენტაგონის ცნობით, ისლამური სახელმწიფოს მთავარი ფინანსისტი აბუ სალეჰი ერაყში საერთაშორისო კოალიციის ავიაციის ბოლო იერიშებს ემსხვერპლა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, სალეჰის ლიკვიდაცია მნიშვნელოვნად დააზარალებს დაჯგუფების ფინანსურ საქმიანობას. ახლა კი რეკლამის შემდეგ შეწყალების საკითხზე არსებული შეკითხვები და გამოხმაურებები 20:30-ში მანანა კობახიძე ჩაგვერთვება.